Რუსთავის მერიაში ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოების წევრებს შეხვდნენ. გაცნობითი ხასიათის შეხვედრაზე მხარეებმა იმ სტრატეგიულ მიმართულებებზე ისაუბრეს, რაც ადგილობრივი ხელისუფლების ჩართულობით შესაძლოა ქალაქში განხორციელდეს. წითელი ჯვრის საზოგადოების წარმომადგენლებმა ქალაქის ხელმძღვანელ პირებსა და შესაბამის სამსახურებს მათი საქმიანობის შესახებ მიაწოდეს ინფორმაცია და ერთობლივად განსახორციელებელ შესაძლო პროექტებზე ისაუბრეს. Კერძოდ, მხარეებმა ყურადღება გაამახვილეს ქალაქში წითელი ჯვრის საზოგადოების რეგიონული ოფისის შექმნაზე, რომელიც ტრენინგ ცენტრის ფუნქციასაც შეიძენს. საუბარი შეეხო ასევე წითელი ჯვრის მობილური კაბინეტის არსებობის აუცილებლობას, რომელიც უფასო სამედიცინო მომსახურების გაწევას გულისხმობს. შეხვედრის ფარგლებში დაიგეგმა ასევე შინმოვლის პროგრამის კვლავამოქმედება, რომელიც სოციალურად დაუცველი მოსახლეობისთვის სამედიცინო მომსახურების გაწევას ბინაზე მისვლით ითვალისწინებს. Ჩვენი ძირითადი მიზანი იყო თანამშრომლობა ქვემო ქართლის, რუსთავის და საქართველოს წითელი ჯვრის საომავლო გეგმების ზუსტი განსაზღვრა, რომლის ფარგლებში ჩვენ ძალიან კარგი და ნაყოფიერი შეხვედრა ჩავატარეთ. დაიგეგმა ესე იგი ძალიან კარგი ასე ვთქვით რეგიონალური ცენტრის ჩამოყალიბება, სადაც მოხდება კატასტროფებისთვის მზადებისთვის ძალიან ესეთი დიდი ფართის გამოყოფა და ეს იქნება სახელმწიფო და არასამთავრობო სექტორის მჭიდრო თანამშრომლობა, ასევე იქნება სამედიცინო პროგრამები, რომელიც მოიცავს განსაკუთრებით ბინაზე მოვლას, რაც ასევე მნიშვნელოვანია რუსთავისთვის. ასევე ხანდაზმთა სოციალურ ცენტრზე იყო საუბარი და იმედი მაქვს, რომ ეს ყველა ჩვენი შეთანხმება მოვა სრულყოფაში. ძირითადი პრიორიტეტი მაინც არის ადგილზე ოჯახში მოვლა, ანუ შინმოვლის პროგრამა, რომელიც ადრე ფუნქციონირებდა რუსთავში და შემდეგ რამოდენიმე წელია არ ფუნქციონირებს. ჩვენი ბენეფიციალების რაღაც კატეგორია განსაკუთრებით საჭიროებს და ეს პროგრამა მოემსახურება ძირითადად იმ პალიატრიულ, ანუ წორლიარე პაციენტებს, რომლებსაც არავინ არ აყავთ და მარტოხელები არიან. კრიტერიუმებზე და პროგრამის ბიუჯეტზე ჩამოვყალიბდებით, სამუშაო შეხვედრები გაიმართება და სუსტად განისაზღვრება ის რაოდენობა და რა სახის მომსახურება გაეწევა ჩვენს ოფიციალებს.